გეთქვით, რომ საერთაშორისო აღიარებული ქართველი ჯაზ პიანისტი ბექა გოჩიაშვილის მორიგი მუსიკალური საღამო გაიმართა. ის მსმენელს რუსთაველის ეროვნულ თეატრში შეხვდა. მუსიკოსმა სპეციალურად ამ საღამოსთვის მომზადებული კომპოზიციები შეასრულა. აღსანიშნავია, რომ კონცერტში მონაწილეობა ლევან დიასამიძემაც მიიღო. შეგახსენებთ, რომ ბექა გოჩიაშვილი როგორც საქართველოში, ისე მის ფარგლებს გარეთაც უამრავი ჯაზ ფესტივალის მონაწილეა. ის აგრეთვე არაერთი საერთაშორისო მუსიკალური ჯილდოსა და პრემიის მფლობელიც გახლავთ. У нас гетмаши, а на ахлове бит мои тут зарубу дгения, магазе аж черми тату про схвана или рагаце бидеба, раз азайр тут арту кой репетиция, раз это репетиция, это верц и саул. Халхи, да тут и тон музыка себе сценазе, и се утир топ сертман этан, и сами мега брома, маги тома царну и регула полно зуста. Залиан дуция мне вас бирэп холо, ты сим даро, залиан бихвар сес музыка себе, чо я хвилят эль тататс украут, маграм, ну, дрес, ну, радкова, дах, бека, ჩემთვის განსაკუთრებულად ნიჭიერი ადამიანია და ყველა, რა თქმა უნდა, ყველას დიდი მადლობა ყველას, იმიტომ რომ დიდი სიამოვნება მივიღეთ ყველა.